ქართული სასამართლოს მიმართ კრიტიკა მზარდია და ბოლო წლებში გატარებულმა რეფორმებმა სამწუხაროდ ვერ უშველა სასამართლოში არსებულ პრობლემებს. ამ კრიტიკაზე საპასუხოდ ხელისუფლების წარმომადგენლები ხშირად ვეუბნებიან, რომ ბოლო წლებში გამართლებელი განაჩენების რაოდენობა გაიზარდა და ამით ცდილობენ სასამართლოს დამოუკიდებლობის ილუზიის შექმნას. რეალურად 2012 წლამდე არსებულ ვითარებასთან შედარებით ნამდვილად გაზრდილი არის გამართლებელი განაჩენების რაოდენობა. თუკი მაგალითად 2010 წელს გამართლებელი განაჩენების წილი საერთო განაჩენებში იყო მხოლოდ 0.4%, 2019 წლის შემდეგ ეს მაჩვენებელი 3%-ს აცდა. ამ ვიდეოში იმ არგუმენტებზე ვისაუბრებთ, რომლებიც აჩვენებს, რომ გამართლებელი განაჩენების რაოდენობის ზრდა ავტომატურად არნიშნავს სასამართლოს დამოუკიდებლობას. აუცილებელია იმ პოლიტიკის გააზრება, რომელიც წინა და ამჟამინდელ ხელისუფლებებს ჰქონდათ და აქვთ მართლმადიდებლობის სისტემის მიმართ. 2012 წლამდე ნაციონალური მოძრაობის სისხლის სამართლის პოლიტიკა იყო ნულოვანი ტოლერანტობის. შესაბამისად, ნებისმიერი ტიპის დანაშაულზე არსებობდა პოლიტიკური ინტერესი, რომ დამდგარიყო კაცრი გამართლებელი განაჩენი. პოლიტიკური ინტერესი დღეს უფრო სტრატეგიული და შერჩევითია. შესაბამისად, ისეთ ტიპის დანაშაულებზე, რომელიც არ არსებობს მაღალი პოლიტიკური ინტერესი, ითავითვე არის სივრცე გამართლებელი განაჩენების მიღებისთვის. მეორე, საინტერესო არის რა ტიპის დანაშაულებზე გამოაქვს ჩვენ სასამართლოებს გამართლებელი განაჩენები. მაგალითად, 2019-21 წლებში გამართლებელი განაჩენების დაახლოებით 90% გამოტანილი არის ოჯახურ ძალადობაზე. შემდეგ კი ყველაზე ხშირად ადამიანები მართლებიან ძალადობის და მუქარის დანაშაულებს. ამ დანაშაულებზე გამართლებელი განაჩენები შეუძლებელია უკავშირდებოდეს სასამართლოს დამოუკიდებლობას. უფრო პირიქით, ის შეიძლება მიუთითებდეს სასამართლოს ან სამართლამცავი სისტემის რგოლის ჩავარდნაზე მათ არაეფექტურ მუშაობას. ამავდროულად, გამართლებელი განაჩენები შეიძლება მიუთითებდეს არა მხოლოდ სასამართლო რგოლის, არამედ სამართლამცავი და პროკურატურის სისტემის დამოკიდებულებაზე ან პოლიტიკაზე ცალკეულ დანაშაულების მიმართ. საინტერესოა ისიც, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობის მხრივ, ისეთ სამაგალითო ქვეყნებშიც კი, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები და იაპონია, გამართლებელი განაჩენების რაოდენობა ძალიან მცირე. მაგალითად, შეერთებული შტატების ფედერალური სასამართლოების მიერ 2018 წელს მიღებული გადაწყვეტილებების 99.9% იყო გამართლებელი და დაახლოებით იგივე გამართლებელი განაჩენების წილი აქვს იაპონიასაც. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ გამართლებელი განაჩენების ზრდა ავტომატურად არ მიუთითებს სასამართლოს დამოუკიდებლობაზე. და რეალურად უკეთესი სტატისტიკა მხოლოდ ართულებს იმ პრობლემის მოხელთებას, რომელსაც ჩვენ ვეძახით სასამართლოს პოლიტიზირებას.